Şantajul mukara situării şaurat copa metrarhist inam de gruzola binzuri metode bidaiz co. Sama calocot ansat smesi chat smuli şiara gebuli pira bi metrarhist jurnalist is gada bire bastilabden. Probleme bsu aguare bida probleme bsu cumnit. Aset arud gine stau imat nodar chachua sromnis gans. Televizii stau nam şomla bze pira di informatie bishe groebas. Da politicuri lidere bis gada adgile baze tnova bis mitode basit chovden. Erterti davale baki aset iqo nodar chachua ske sobrivi kaushiri unda daim qara bine erterta nam şomeltan da es procesi videoze gada iqo. Ხოდრაში ნაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორიაზე მოხდა გვაქვს გონივრული ეჭვი მეცხრეარხისთვის ცნობილი ავტომანქანის ნომერი და სერია ასევე ტელეფონის ნომერი რომელთაც მოძალადეების ჟურნალის უკავშირდებოდნენ ამოცნობილი ერთ-ერთი პირიც თუმცა ამ დრომდე არცერთი სამართალდამცველი უწყება არ დაინტერესებულა ჟურნალისტის შანტაჟის ფაქტით თანამშრომელია ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოპერატიული მასალა რომელშიც დაკავებულ ჯაშუშს ჯაშუშობაში ბრალდებულ ადამიანს გვერდით უდგას მეცხრეარხის ჟურნალისტმა ოპერაცია ენვერის კადრებში სწორედ ის ადამიანი ამოიცნო, ვინც რამდენიმე დღის განმავლობაში ემუქრებოდა და აშანტაჟებდა. Პირველი მოულოდნელი დახვედრა ვერაზე მოხდა. Საღამო საათებში სამმა უცნობმა მამაკაცმა ნოდარ ჩაჩუას ავტომანქანაში ჩაჯდომა მოსთხოვა. Რამდენიმე წუთის განმავლობაში სამოქალაქო ტანსაცმლიანი შეიარაღებული უცნობები ჟურნალისტ სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ და ემუქრებოდნენ. ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ, ასე რომ მიდის მუქარები. Pro ცემთ შემდეგ კი მეგობრულად ურჩიეს მათთან ეთანამშრომლა. Იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. Ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა როგორც მერე თვითონ განმიმართეს ვთქვათ თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის ვთქვათ წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით მიმოსვლაზე თუ სად მიდიოდა რა ქონდა დაგეგმილი იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც მეორე შეხვედრა გუშინ საღამო შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შედგა. ჟურნალის შეხვედრის ადგილი ტელეფონით შეატყობინეს. 551-1079-75. Სწორედ ის ნომერია, საიდანაც მის მობილურ ტელეფონზე ზარი შევიდა. ნოდარ ჩაჩუა ამბობს, რომ ავტომანქანა, სადაც ის სასაუბრო ჩასვეს, დაბურული მინები ჰქონდა. შკოდას მარკის ვერცხლისფერი ავტომანქანა სახელმწიფო ნომრით ABL-421. მეცხრეარხის ჟურნალისტმა პირველი კონკრეტული დავალებაც მიიღო. Მე უნდა დამემყარებინან კავშირის კესობრები მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. ჩემი საშუალებით ისინი ცდილობდნენ, რომ კიდევ ერთი ადამიანი ასე ვთქვათ ჭვალებში მოექციათ მისკენ ეს ერთი მიზეზი არ ვიცი, ალბათ ეს იქნებოდა კიდევ ერთი ინფორმაციის წყარო მათთვის ტელევიზიიდან, ეს იქნებოდა ასევე უკვე ორი მათი თანამშრომელი იქნებოდა ერთმანეთის გადამოწმების წყაროც სავარაუდოდ. Ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუაზე განხორციელებული შანტაჟისა და მუქარის ფარგლებზე ტელეკომპანიამ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართა. ტელევიზია აპირებს კანონის ფარგლებში რეაგირებას. Პირველი ის, რომ ჩვენ შევიტანთ პროკურატურაში სარჩელს სისხლის სამართლის საქმის აღძვრაზე ამ საკითხთან დაკავშირებით. მეორე, ჩვენ გავასაჯაროვეთ ეს ფაქტი, ანუ ის, რომ დავიცვა ჩვენი თავი და ჩვენი თანამშრომელები პირველ რიგში. Მომხდარი ფაქტი დაინტერესდა სახალხო დამცველი. აღნიშნული ახსნა განმარტება გადაიგზავნება საქართველოს მთავარ პროკურატურაში შემდგომი რეაგირებისთვის და საქართველოს სახალხო დამცველის აპარატს და უშუალო თავად სახალხო დამცველი აღნიშნულ ფაქტს დააყენებს კონტროლზე. ოფიციალური განცხადებები გააკეთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ. აღნიშნული შემთხვევა შეიცავს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად საჭიროა მოხდეს ფარცზე დროული და მყისიერი რეაგირება, რათა უზრუნველყოფილიყოს მედიის წარმომადგენლების პირადი უსაფრთხოება და მსგავსი ფაქტების პრევენცია. მეცხრეარხის ჟურნალისტის დაშანტაჟების ფარს გამოეხმაურა ჟურნალისტთა ეთიკის ქარტია, რომელმაც ნოდარ ჩაჩუას საქმის დაუყოვნებლივ გამოძიება მოითხოვა. Ჩვენ რამდენჯერმე ტელეფონით დავუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროს და ვიკითხეთ, მოხდება თუ არა რეაგირება მათი მხრიდან. Თუმცა სამინისტროს პრესამსახურში გვითხრეს, რომ მათ დღის განმავლობაში ამ საკითხისათვის ვერ მოიცალეს. Ჩვენი წყაროს ინფორმაციით ავტომანქანა სახელმწიფო ნომრით ABL-421 ეკუთვნის თბილისის სამართველოს და ის ოპერატიული ნომერია. სამწუხაროდ ამ ფაქტთან დაკავშირებით ამ წუთამდე არ ყოფილა გამოხმაურება სამართალდამცავი უწყებიდან. სამაგიეროდ რეაგირება იყო კოლეგების მხრიდან, ჟურნალისტებმა იუსტიციის სამინისტროსთან მეცხრეარხის რეპორტიორის მხარდასაჭერი აქცია გამართეს გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყების მოთხოვნით. Să
საჭიროა მოხდეს პრესიერი რეაგირება, გამოძიება იმისა და თავიდან იქნეს მომავალში აცილებული მსგავსი ფაქტები. Აუცილებლად უნდა მოხდეს აღნიშნული დანაშაულის პრევენცია და სამართალდამცავმა ორგანოებმა დროულად და მყისიერად უნდა გამოიძიონ აღნიშნული ფაქტი, ჟურნალისტებს ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მიეცეთ თავისუფალი საქმიანობის შესაძლებლობა. Რაღაც ამაზნენ, რაღაც დამოკრებები იყო. Არ ვიცი, მე მგონი უნდა დასრულდეს ეს სიგიჟე, ეს არეულობა და ყველაფერი მშვიდ ტემპში უნდა გაგრძელდეს მუშაობა. Თუ გვინდა რომ არჩევნებმა და ყველაფერი მშვიდად ჩაიაროს, მე ვფიქრობ, უნდა დასრულდეს ესეთი მსგავსობა. Სისხლის სამართლის საქმე რომ აღიძრება, მაგის იმედი მაქვს, მაგრამ აი გამოძიება როგორ მოხდება, ეგ არ ვიცი. Ეს არის დანაშაული, ამაზე უნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, მით უმეტეს ჟურნალისტს გააჩნია კონკრეტული მტკიცებულებები, ეს არის მანქანის ნომერი, ტელეფონის ნომერი, ადამიანების ამოცნობილი ყავს ეს ადამიანი, ამ პროკურატურისგან მოვითხოვთ, რომ აუცილებლად აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, მიეცეს რეაგირება და დანაშაულები უნდა იქნან დაჟილები. Маши როცა თბილისში დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენლები ჟურნალისტის მხარდასაჭერ აქციას მართავდნენ, სვანეთში მეცხრე არხის რეპორტიორებს გაურკვეველი გადამღები ჯგუფი დაძდევდა და ირონიულ შეკითხვებს სვამდა ამ თემასთან დაკავშირებით. Are you going to be with? I'm going to be with. I'm going to go to the house. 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 I'm going to go to the საკითხავზე უნდა გიპასუხოთ, ლეგიტიმური, ნორმალური კითხვა დამისვით, დიდი სიამოვნებით გიპასუხოთ. რა ხდება, ხო კითხეთ? Respondents ველოდები და მინდა რომ ჩავწერო. Და ჩვენ თქვენთან მოვედი, თქვენთან მინდა ჩაწერა. ეხა პოლიციას დაუძახეთ. დაუძახეთ. არ მაშავთ. ვიცი, უკანა და მომზადებული ჟურნალისტები ვართ. ნათი აღნიშნავ რომ ადამიანი რომელიც მეცხრე არხის ჟურნალისტებს დაძდევს, ღირსების ორდენოსანი ჟურნალისტი მალხაზ ბასილაია. ღირსების ორდენი მას პრეზიდენტმა სააკაშვილმა რამდენიმე წლის წინ მისცა. ეს არის ადამიანი, რომელიც თავის დროზე სამართალდამცველებს გატაცებაში, დაშანტაჟებასა და ასევე გაუპატიურების მცდელობაში ადანაშაულებდა. იმედა დარსალია საუბრობდა ჟურნალისტების წინააღმდეგ გაგორებულ ახალ კამპანიაზე. Მადლობა იმედა.